საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ინგლისური ენის ოლიმპიადა ჩატარდა. ოლიმპიადა კერძო კომპანია კინგსმა ჩაატარა. მასში მონაწილეობა თბილისის საჯარო სკოლების 5000-მდე მოსწავლე მიიღო. ეს არის ინგლისური ენის ოლიმპიადა, რომელიც არის ყველაზე მასშტაბური ღონისძიება, რაც იმართება სკოლის მოსწავლეებს შორის. იმართება 10 უმსხვილეს ქალაქში საქართველოში და მონაწილეობას იღებს დაახლოებით 14000-მდე მოსწავლე, რაც თავისი მასშტაბებით ნამდვილად გამორჩეულია და ნამდვილად უნიკალურია. უნიკალურია ეს ოლიმპიადა იმითაც, რომ დაწესებული არის ძალიან მასშტაბური საპრიზო ფონდი 30000 ლარის ოდენობით, რომელიც ნაწილდება გამარჯვებულ მოსწავლეებზე. ეს არ იქნება თანხობრივი პრიზები, მაგრამ იქნება შემეცნებით-გასართობი ტურები და სხვადასხვა საჩუქრები, რომელიც ახალისებას ახდენენ ასე ვთქვათ მოსწავლის უნარზე გააგრძელოს სწავლა და იყოს წარმატებული მოსწავლე ზოგადად რა. თბილისთან ერთად აღნიშნული ოლიმპიადა დღეს საქართველოს 10 დიდ ქალაქში ტარდება. მთლიან საქართველოს მასშტაბით 15000 მოსწავლე იღებს მონაწილეობას. ეხლა გადავხედეთ, ეს არც ისე რთული არ არის. შაშანაც ვიღებდი მონაწილეობას. 20-ში მოხდი საუკეთესო ბავშვების 20-ში და გადავწყვიტე, რომ წელსაც მიმოგო მონაწილეობა, მინდა რომ ჩემი შედეგი გამოუმჯობესო, პირველ რიგში ჩემი ცოდნის გამოცდა მინდა. შაშან გამოცდილება მივიღე, რა თქმა უნდა და ეხლა მინდა რომ ჩემი თავი ალბათ უკეთ წარმოვაჩინა უფრო, ჩემი თავი გამოვცადო და რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ საპრიზო ადგილებსაც ავიღებ. ოლიმპიადაში გამარჯვებულ პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ მოსწავლეებს კომპანია ბაზალტის სასტუმრო კომპლექსში 5-დღიანი შემეცნებითი გასართობი ტურისტული პაკეტით აჯილდოებს.